ქარელის რაიონის სოფელ რუიში გავიზარდე. ჭიდაობა აქ ჩემი ბავშვობის მთავარი გასართობი იყო. აღნაგობაც ხელს მიწყობდა. ფიზიკურათაც ძლიერი ვიყავდი და 8 წლიდან უკვე სპორტით სერიოზულად დავკავდი. მე ვარ ბექა გუნიაშვილი, 26 წლის, ძიუდოისტი. ძიუდო მაშინ შემიყვარდა, როცა რამდენიმე გამარჯვების შემდეგ ხალხის სახეზე სიხარული დავინახე და გულწრფელი გულშემატკივრობა ვიგრძე. ახლა ვიცი, რომ ჩემი ჯერად და მეც უფრო თავდაჯერებული მივდივარ მიზნისკენ. ბრძოლისას განწყობა და შემართება ხშირად გადამწყვეტია. ზოგჯერ არ ყოფილვარ იდეალურად მომზადებული, მაგრამ ისეთი შემართებით გავსულვარ ტატამზე, რომ დამაჯერებლად მომიქია. გამარჯვებებიც და მარცხებიც, რომლითაც აქამდე მოვედი, თითქოს მოსამზადებელი ეტაპი იყო. ამდენი წელი ამ სპორტში ვარ და თითქოს ახლა ვიწყებ. ფიზიკურადაც და გონებრივადაც ახლა ვარ მზად ყველაფრისთვის. ჯერა ჩემი შეუპოვრობით და თავდაუზოგავი შრომით ბავშვობის ყველა ოცნებას ავიხდენ და დიდ გამარჯვებებს ვიზეიმ.